ერთი სტრიხონიც კი რო წაიკითხოთ, ერთი წინადადება მისი მოთხრობიდან ან რომანიდან, იმავე წუთში მიხვდებით, რომ ეს გურამია და არა სხვა ვიღაც. ნანი ნანატრი სოფელი. ესე იგი იმავე წუთში გრძნობ, რომ ნანი ნანატრი ეს ბავშვობის ნატრობასთან არის დაკავშირებული. მარად მხნე. ესე იგი თვითონ გურამი 80 წლისა იყო უკვე და მარად მხნე ადამიანი, აი როგორი სიზუსტეები არია და აი საოცარი მისი სიტყვებია. სიტყვა ჩემთვის არის რო პირველიდან რო მოყვა სიტყვა და სიტყვა შექმნა საერთოდ სამყარო, მთელი სამყარო შექმნა სიტყვა, ღვთის სიტყვა. სიტყვა ყველაფერი ეცით, გარდა პირდაპირ სიტყვისა, მხატვრობაც და მუსიკაც ჩემთვის სიტყვა ეცით. პროზა თავისუფლება ეცით, ჩარჩოები გინდა ჩავა პროზაიკას შევა იმ ჩარჩოში. უნდა არ შევა, თავისუფლებაა. ფორიაკია, სული საფორიაქება არის წერლობა. ხოჭობია უფორიაქებლობას. ყოველი ნორმალური წიგნის წაკითხვის შემდეგ ხდები ოდნავ უკეთესი ვიდრე ხარ, უფრო ჭკვიანი ვიდრე იყავი. და მე საერთოდ თანდათან ვწმუნდები, რომ ადამიანისათვის ჭკუა აუცილებელია. ყოველი შემოქმედის არამხოლოდ წელის დანიშნულება მთავარი უნდა იყოს, რომ ადამიანი გახდეს უკეთესი ვიდრე არის. თუ კი რამეს წერა იმაგ იმედით, რომ იქნებ შეძლო, რომ ადამიანი უკეთესი გახდეს. ჯერ კიდე სულიად ახალგაზრდა იყო, როდესაც პირველი დიდი ტკივილი იწუნია მან და იწუნია ეს ტკივილი, იმიტომ რომ მისთვის უძვირფასესი რამ საქართველოს დამოუკიდებლობის პრობლემა იყო და სიმართლის თქმა ამასთან დაკავშირებით. ის ხო მაშინ დაპატიმრებული იყო ლამის, ასე ვთქვათ, გადაურჩა, იმიტომ რომ პირობითი ის მისცესდია. აი ეს დამოუკიდებლობა მას არასოდეს არ დაუკარგავს. ყველაფერი ეს მან მოახერხა და გადაიტანა იმაში, რაც მისთვის უძვირფასესი იყო, ლიტერატურა, ხელოვნება. ჩვენ ის გუნდა რაღაც ანტისაბჭოთა ორგანიზაცია, ზოგი 16-ის ვიყავი, ზოგი 17-ის და საერთაშორისო იყავი ჯონ დემეტრეველი, ვლადიმერ ციხარულიძე, მერაბ კოსტავა, სიად გამსახურდია, თამაზ გუნჯუა. შეერაღებულ გამოსვლას ჩვენ ვერ მოახერხებდით და პროკლამაციები დაუბეჭდით. ის საბეჭდი მექანა ძალიან იშვიათი იყო მაშინ. იმდე ხას უნდებოდით ბეჭვას, 29 წელი გავაკარეთ თბილისში. აგონთაზულე პირობითი მოქცეს. გურამ დოჩანაშვილის კვალი ძალიან ძლიერი არის ქართულ მწერლობაში. მე ვიტყოდი დიდ ქართულ მწერლობაში, რომელსაც ყავდა კორიფეები, რომლებმაც თავისი ხნული გაავლეს და გურამ დოჩანაშვილის ხნული არის სრულიად ორიგინალური. ძალიან ქართული, ძალიან სურნელოვანი და სუმთლიანად სიყვარულის ალმურში გახვეული. ავიდა თავი გზნობა სიყვარული. სიყვარული შედის რაც კი რამ არის ქვეყანაზე, ერთ სიტყვაში შედის. ერთ სიტყვაში. თავად სიყვარულს არა აქვს ზღვარი, ვითართა მამას, ღმერთს. რა ვიცი, ყველაფერია იცით მის ნაწარმოებებში. ყველაფერი, რითიც ქართველი უნდა არსებობდეს, რითიც ისკენას ქართველი უნდა ისწრაფოდეს, რაც საერთოდ ქართული სულია და ქართული სულიერება არის. მადლობა გურამს, რომ მას ყველაფერი მან ეს ჩვენ მოახერხა და დაგვიტოვა. როდესაც ასეთი შვილი უკვდება ერს, რა თქმა უნდა, ვილაპარაკოთ სამშობლოს ხმით, რომ რა დაკარგა საქართველომ გურამ დოჩანაშვილის სახით. დაკარგა კაცი, რომელიც იყო მასწავლებელი, თუ რას ნიშნავს თავდაბლობა,
რას ნიშნავს ყურადღება, რას ნიშნავს სიკეთე, რას ნიშნავს სიყვარული, იმიტომ რომ სწორედ ყურადღებაზე, სიკეთეზე და სიყვარულზე იყო აგებული მისი ძალიან დიდი და ასე მნიშვნელოვანი მწერლობა. ცივი ლამაზი სიტყვა გვაქვს ქართულებს, წუთისოფელი და მართლა ისე გავიდა 70 კერა 100-ით რო იყო. მართლა წუთისოფელია, მაგრამ მეორე მხრივ ძალიან ტევადია წუთისოფელი. ერთხელ ეძლევა ადამიანს და როგორც განვის ეტყობა ისე. არ ვიცი. მე ისეთი დამნაშავე და იმდენ ცუდი მახსენდება, მაგრამ მე დიმაქ მისი გულმოწყალების. აი ეს მეზვერე რომ იმალება რა და ეს ნამდვილად ეგრე მე ეგრე იქნება.